Tagemreli reportajebis trots tadga, ahalitslebi dasulda, sazgadoebis didi natsili dietas itsrebs, mat shoris mets magram jer araperi metroba da amis fonze, Elene Tsintsadze, Misho Bidzinashvili, Boris Potskhishvili da Nata Khajaia gadzlierebul kvebaze iqven. Erti natsili mtashi khinkavchamda, meore natsili shkmeshi shkmeruls. Oghom is gagzelda mteli kviris ganmavobashi. Akh davitqot jer saubari khinkalze da shemdeg ukve gadavide shkmerulze. Hinkley's ისტორიული ფესვები დაინტერესდა BBC. Სტატის ავტორი თხრობას შემდეგი სიტყვებით იწყებს. Როგორც ბევრი ქართული კერძი, ხინკალიც არა უშუალოდ საქართველოში წარმოშობილი, მაგრამ ამ საკითხზე გამოძიების დაწყება ზოგიერთ მძლავრ ნაციონალურ მითთან დაპირისპირებას ნიშნავს, ამბობს სტატიის ავტორი. Ძალიან კარგი სადისკუსიო თემა გახსნეს ბრიტანელმა კოლეგებმა. Ეს საქართველოსადმი ინტერეს კიდევ უფრო გაზრდის. BBC ჩინელ მკვლევარებზე დაყრდნობით წერს, რომ რიტუალური კერძის სამშობლო არა საქართველოს მთებში, არამედ ჩინეთსა და მონღოლეთშია. Სად მოახვიეს პირველად 7 საუკუნის წინ ხინკალი, ლეგენდები და ნამდვილი ისტორია. ერთ სიუჟეტში გაერთიანა ნატა ქაჯაია. ხინკალი კაი არის. Ხინკალი კაი არის, ხინკალი კაი არის, ხინკალი კაი არის. ხინკლად გადავიქეცი. Бум, бум, бум. ძალიან კარგად მოვიქეცი. ალბათ. მიუხედავად იმისა, რომ ის ზომით და ფერით არასტანდარტულია თბილისის ქუჩებში მისი გამოჩენა, დაახლოებით იგივე ემოციებს იწვევს, რასაც ნამდვილი ხინკლის გამოჩენა სუფრასთან. დიდი მადლობა. კაი ხარ? ქართული სამზარეულოს გამორჩეულ კერძს და ქვეყნის ეროვნული იდენტობის ნაწილად ქცეულ მოსიარულე ხინკალთან შეხების სურვილი ყველას ერთნაირად აქვს, ტურისტსაც და ადგილობრივსაც. გავიპროვოლი ხინკალი. ქვეყნის სიჯული გაქვთ ხინკალი. ძალიან გემრიელია. ფასანაურის განსაკუთრებით გემრიელია. ფასანაურს კი ასე მოვკუსნია. Which is your favorite ხინკალი? რომელია თქვენი საყვარელი ხინკალი? ხორცის, ყველის თუ სოკოსი? სოკოსი. Mushroom is also real nice. Wop wop sorry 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 big khinkali khinkali modis didi khinkali chamet kholam khinkali at least like 10 khinkali khot gaitvalisinet tito adamianma dgeshi 10 khinkali unda chamos es chemi rekomendatsia atkventvis eat more khinkali chamet upro meti khinkali adamianebo chves ekonomikas shirdeba dakharjet puli khinkalshi but much more better on your jobs namdil khinkaltan gadaigot foto tkvens khelebshi dacherul khinkaltan ეს ქართული კერძია. დაიმახსოვრეთ მხოლოდ ორი სიტყვა. ფშია ხინკალი. ფშია ხინკალი. ერთ დღეზე მეტი ვისაც გაუტარებია საქართველოში, მე მგონი ძალიან კარგად იციან რაც ხდება ხოლმე და იდეა ჯერერთად მეკითხებიან კაი ხინკალი საჭამო. მე ინსტაგრამისთვისაც უხარიათ ხოლმე, რომ მოსიარულე ხინკალი მე მგონი სხვა ქვეყნებში არ ამგონია რომ ხშირი ამბავი იყოს ან. გიორგი ავალიანი ყოველი წლის 10 ოქტომბერს დაბადების დღეს ხინკალს უკვე მეოთხე წელია უხდის. ამბობს, რომ ქართულ ყველაზე მადის აღმძრულ კერძს პოპულარობა ისედაც არაკლია, თუმცა მას უფრო მეტი დაფასება სჭირდება. სწორედ ამიტომ ერთ-ერთი კომპანიის კრეატიულმა დირექტორმა და მისმა მეგობრებმა გადაწყვიტეს, რომ ხინკალს საკუთარი დღე და დროშაც ქონოდა. ხინკლის დნმ ძალიან ისეთი მე მგონი მეცნიერებმა უნდა შეისწავლონ აუცილებლად, მაგრამ მე მგონია ჩემი წარმოდგენით ერთი 50% არის ცომი, 30 ხორცი, ორთქლი, კიდევ 1-10 და სიყვარული არის მე მგონი კაცობრიობის კიდევ ის 10 ძალიან მნიშვნელოვანი პროცენტი. და უყვართ ხოლმე ხინკლის ყიდვა? იდეაში გაყოლება? თუ სტალინის ისინი უფრო მიაქვს ხოლმე სუვენირები. ხინკალი უფრო ლიდეროს, ძალიან მიხარია. სტალინი ჩაწოლილია, ხინკალი დგას ფეხზე, ძალიან კაია. დიდი მადლობა ძალიან ესეთი მშვენიერი ინფორმაციისთვის. სამაგიეროდ ქართველებისთვის არასასიამოვნო აღმოჩნდა BBC-ის სტატია. ბრიტანული მედია ხინკლის ისტორიული ფესვებით დაინტერესდა და სხვადასხვა მკვლევარზე დაყრდნობით თქვა, რომ 700 წლის წინ ხინკალი არა საქართველოს მთებში, არამედ მონღოლეთში გაჩნდა. სტატია არის ჩემი აზრით ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ავტორი ეყრდნობა სამეცნიერო კონფერენციაზე წარდგენილ მკვლევარს დამპლინგების შესახებ. ზოგადად შეიძლება სწორედ ქალაქიდან ავიდა მთაში, თუ დაუშვათ დავეყრდნობით იმ ძირითად კვლევებს, რასაც საერთაშორისო კონფერენციებზე მეცნიერები წარადგენენ. შეიძლება მისი ფესვები ჩინეთიდან და ან მონღოლეთიდან მოდიოდეს.
ხინკლის დაბადების ადგილი რომ საქართველოს მთა, ამაში დარწმუნებულია ნუკრიმ ჭეთიშვილი. მეტიც ისტორიკოსი ფიქრობს რომ ეს კერძი მონღოლებმა სწორედ კავკასიიდან წაიღეს. ამის თქმის საფუძველს მას ქართლის ცხოვრებაში აღწერილი ერთი ეპიზოდი აძლევს. ეს მატიანე გადმოგვცემს აღწერს მონღოლებს, როგორები იყვნენ ისინი. Საკმაოდ კარგად აღწერს მონღოლებს, რომ ისინი იყვნენ საუკეთესო მხედრები, რჩეული მხედრები. Მათ შორის ახსენებს მათ კვების წესს. ქართველი მემატიანე რა, ჟამთა აღწერილი ამის შესახებ გადმოგვცემს, რომ პურისა გემო არა იცოდიან. Сеги мат арицодნენ პურის გემო, არიცოდნენ ეს რა იყო. იყო ხუნთესველი არიყვნენ და როგორ ინახავდნენ ასო. ის ამბობს რომ პურისა გემო არა იცოდიან ხორცითა და პირუტყვთა რძითა ცხონდებოდეს. Таши ხინკალი გადმოცემის მიხედვით მე-13 საუკუნეში გაჩნდა. Როგორც ამბობენ, თავიდან ის მხოლოდ არაგვის ხეობისთვის დამახასიათებელი კერძი იყო. Მაგრამ კონკრეტულად რომელ კუთხეში მოახვიეს პირველად ცომში ხორცი, ეს არავინ იცის, თუმცა უფრო მეტად ფშავისკენ იხრებიან. Იმედის კვირის მასპინძელი სოფელ მაღაროსკარში ცაბაურაშვილების ოჯახია, სადაც ახლა ტრადიციული და ნამდვილი ხინკალი მზადდება. Парсичи უნდა იყოს აუცილებლად ხახვი. Აუცილებლად უნდა იყოს ცხიმიანი, რომ გემრიელი ხინკალი გამოვიდეს. Აქ უშვებით ძირითადად ხმელ ქინც, კლიავს უშვებით, ცოტა კონდარს უშვებით, მწვანე წიწაკას უშვებით და წითელ წიწაკას. Кетება მაგარი ცომისგან რო არ ჩაიშალოს რბილი ცომისგან რო გაკეთდეს ხინკალი ნაუჭები ლამაზი არ ექნება. ისე უკვე როგორ ფიქრობთ? Შეიძლება რომ ფშავში ხინკალი მონღოლებისგან შემოეტანა? Არა, ჩვენი რას ლაპარაკო. ტრადიცია ჩვენი ეს არ ვიცი. პირველი იყო ალბათ ხინკალი აქ ჩვენ. Exactly. ორნაირ ხინკალს აკეთებთ? კი, ორნაირი ხინკალს ვაკეთებთ. მეორნაირი ხინკალი კეთდება ძირითადად კარტოფილის. გვერდულად მოწიწვას. ეძახიან იმას. მოწიწვას, ანუ მოხევას. მოხევას, კი. სამი თავარი რამ, რაც უნდა ქონდეს ფშაურ ხინკალს. პირველი. კუჭი უნდა იყოს ძალიან პატარა. კი. ბევრი ნაოჭი უნდა ქონდეს. მოხევის დროს. Да, парши уარდა წვანილი. 13, 14. ხინკლის მომზადების პროცესში ყველაზე რთული მოხვევა. ტრადიციულად მთაში ამ კერძის მომზადებას ბებიები პატარებს ბავშვობაში ასწავლიან. პრაქტიკა საჭიროა იმისთვის, რომ ხინკალი უნაკლოდ გამოიყურებოდეს. მიუხედავად იმისა, რომ პროცესში ოჯახის ყველა წევრია ჩართული, ბავშვებს ხინკალს არ ახვევინებენ მაშინ, როცა სახლში სტუმარია. როცა სტუმარი მოდიოდა ხოლმე სახლში, ხშირად არ მაკეთებდნენ, იმიტომ რომ სტუმარს აუცილებლად ლამაზი ხინკალი უნდა დაგოხვედრებინა, რომ ხინკლის ერთ-ერთი დამახასიათებელი საერთოდ რომ ლამაზი და ბევრი ნაოჭები უნდა ქონდეს. Ვიდოდი რომ ყოველ ჯერზე გამაკეთებინა, რომ ნაოჭებს უმატებდი, ნამდვილი ფშაური ხინკალი მინდოდა და რაღაცა ერთგვარი აზარტი იყო და რაღაც დონემდე მივედი. ხინკალი რომ ნამდვილად მთის კულტურისთვის და სამზარეულოსთვის დამახასიათებელი კერძია, ამაზე ისიც მიანიშნებს, რომ მთიელის მაგიდაც კი ხინკალზე იყო მორგებული. მოხარშული ხინკალი პირდაპირ მაგიდაზე იყრებოდა. ამიტომ მას ისეთი ფორმა უნდა ჰქონოდა, რომ კერძი მაგიდიდან არ გადაცურებულიყო. ჰქონდა ამოწეული გვერდები და იყო ხონჩის ფორმის. საბაუროშვილების ოჯახში ახლა ასეთი მაგიდის ფუნქციას ეს ხე ასრულებს. მოვიდა ხინკალი, მოვიდა, მოვიდა ხინკალი, მოვიდა. ბატონო ვალიკო, ჩემი გაკეთებული ჭამეთ. ესა, ო, აბა ნახოთ. ყოიტყობა რომ ჩემი გაკეთებული. კი, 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 მადლეტობა, მადლეტობა. ქალაქურ. ყველაზე ცუდად გამოიყურებოდა და იმიტომ ფშავში, ქეფსურეთში, თუშეთში, მთიულეთ გუდამაყარსა და ხევში ხინკალი შეიძლება ითქვას, რომ რიტუალური კერძია. კერძი, რომლის სუფრასთან გამოჩენასაც მამაკაცები ფეხზე წამოდგომით ხვდებიან. ესე იგი, თიდან ბარში ჩამოტანილ ხინკალს ვაკეთებთ. თიდან ბარში ჩამოტანილმა ხინკალმა შიგთავსით შეიცვალა. ეგრეთ წოდებული კუჭის ფორმაც და ცომიც. ქალაქურ კულინარიაში კერძს მწვანილი დაუმატეს, ცომი კი უფრო პრიალა გახდა.
ხალხი ქართველმა როცა შექმნა ხინკალი ანუ ის ნაოჭები რომელსაც ჩვენ ეს არის ბორჯღალო ჩვენი ქართული ბორჯღალო არის ამასობაში სპარსებს და სხვა მუსლიმანებს ატყუებდნენ რომ ესაო ტურბანტი არისო ტურბანს ამოსახავსო და ამიტომ დამალეს სინამდვილეში ეს არის ტრადიციული მთის კერძი სადაც ორი კაცი არჩევდა საქმეს ცეცხზე ენქონდათ თუნგი და თავისივე ხანჯლით კეპავდნენ ცხრის ხორცს კმაზავდნენ ქისები ჰქონდათ პატარა ქისები მარილით და შაშკლავი და ცოტა ძირა ჰქონდათ და ამით აზავებდნენ და ზუსტად თავისი ნაოჭები და თავის შეკრულიდან გამომდინარე იცოდა რომელი იყო იმიტომ რომ ისინი შეიძლება მოყარე ყოფილიყვნენ ასევე ყოფილიყო მტერები და რო არ მოეწამლა ერთი მეორეს და შეცნობა რო არ ყოფილიყო ამიტომ ყველა თავისებურად კრავდა და აი ესე არჩევდა საქმე ხინკლის დროს არა აქ მიყური აქ მიყური მაგას ნუ უყურებ მანახე გურამ ბაღდაშვილმა საქართველოს ხელახლა 4 წლის წინ გაიცნო ესპანეთში პორტუგალიასა და საფრანგეთში 25 წლიანი ცხოვრების შემდეგ სამშობლოში დაბრუნებულმა სხვადასხვა კუთხეში მოგზაურობა დაიწყო და კულინარიული ამბების ადგილობრივების განმოსმენა მონაყოლი რეცეპტების ისტორიებისა და ლეგენდების ერთმანეთთან დაკავშირება და პარალელების გავლება მის რესტორანში ახლა სხვადასხვა შიგთავსის ხინკალს ამზადებენ. მოთხოვნა ყველაზე ძალიან დიდია. ვიცი რომ ახლა ოპერატორ ძალიან უნდა ჩვენი ხინკლის გასაჯო, მაგრამ ჩვენ არ გაჭმევთ თქვენ. ესე კი შეგვიძლია ერთ სალს გაჭმევთ. მართალია ხორცისა და ცომის კომბინაცია ბევრ ქვეყანაშია გავრცელებული, მაგრამ ზარეული ხინკლის ნათესაურ კავშირებს მონღოლურ და ჩინურ კულინარიასთან ვერ ხედავს. გაუმარჯოს ხინკალს. ხინკალი არის ქართული. დღეს როცა მსოფლიოში კულინარიული ბუმია და კერძები ხშირ შემთხვევაში ტრანსფორმაციას ყოველდღიურად განიცდის, ლევან კობიაშვილი ფიქრობს, რომ თუ ქართულ კულინარიაში რაიმე არ უნდა შეცვალო, ეს ხინკალია, რადგან ის უკვე წლებია ქართული იდენტობის ნაწილია. ტენდენცია გაჩნდა, რომ ხინკლის ტრანსფორმირება მოეხდინათ, ხინკალიც მოდერნიზაციისკენ წაიყვანათ, მაგრამ მე თვითონ ვაკეთებ ქართული სამზარეულოს მოდერნიზაციას, მაგრამ მე ვთვლი, რომ ხინკალს ხელი არ უნდა მოკიდო. ის არის რაც არის. იმის ტრანსფორმირება ჩემი აზრით არ შეიძლება. ერთადერთი შეიძლება რაღაცა მიწოდების ფორმა შეუცვალო, თორე ის უნდა დარჩეს ისეთი, როგორიც არის. ქართული ეთნიკური ყოფის საკვები პროდუქტების გაძეგლების მიმართულებით კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო მუშაობს. ამ დროისთვის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუს მხოლოდ ღვინო, ფშაური, დამბალხაჭო და აფხაზური აჯიკა ატარებს. კითხვაზე, რატომ არ არის ამ სიაში ხინკალი, პასუხი ერთია. ჯერ არავის გასჩენია იდეა, შეექმნა საინიციატივო ჯგუფი და ხინკლის სტატუსი მოეთხოვა. ამის შემდეგ სახელმწიფოც იღებს ვალდებულებას იმისას, რომ მოუაროს ამ ინგრედიენტს, დაიცვას ის ახალი, ასე ვთქვათ, ანუ გარკვეული ფილტრების სისტემა შეუქმნას იმისათვის, რომ ამ პროდუქტიდან 50 და 100 წლის შემდეგ სრულიად განსხვავებული სხვა პროდუქტი არ იყოს მიღებული. ანუ რა მინდა ამით ვთქვა? იცით რა, დღემდე ეს ამ საკვე პროდუქტზე შემოსული არ არის. ვიდრე უცხოელი კულინარიის მკვლევარები იმაზე მსჯელობენ, თუ სადაური ფესვები აქვს ხინკალს, ამ კერძის მოყვარულებს სხვა იდეა აქვთ. კუჩს ვეძახით, იდეა ხინკლის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ნაწილს. ხინკლის გუმბათი, მე მგონი, ცოტა უფრო ისეთი ღირსეული, მოწიწებით კი ბატონო, რამდენი გუმბათი დააგროვე თეფშზე. მაგის მიხედვით შეიძლება რომ შევაფასოთ ადამიანის აუკარგიანობა დღეიდან.